მოგესალმებით კიდევ. შუადღებში დობის ძალიან საინტერესო სტუმრები და ძალიან საინტერესო თემა გვაქვს გადაცემის მესამე ნაწილში. პირველ რიგში წარმოადგენ სტუმრებს, ეს არის სანდრო ლილუაშვილი, კომპანია ტენეს დამფუძნებელი და ირაკლი ბურჭულაძე, კომპანია ტენეს ასევე იგივე კომპანიის გენერალური მენეჯერი. Am კომპანიაზე ალბათ ბევრს თქვენ გასმენია, ვისაც არ სმენია, ეს მოკლედ დრო გითხრათ, არის ეკომეგობრული კომპანია, რომელიც დაკავებული არის USB კაბელების წარმოებით, რომელიც წარმოებული არის გადამუშავებული მასალებისგან. Გარდა ამისა, კიდე ძალიან საინტერესო კომპანიები წარმოებული. Მაგრამ სანამ უშუალოდ შეკითხებზე გადავალ, მე მაინტერესებს, აი ტენეზე რო ვილაპარაკოთ, უკაცრავად, სანამ თემას შევეხებით, საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა და როდის გადაწყვიტეთ, რომ ეს კომპანია შეგექმნათ? Თან ტენე? ტენე. ტენეს იდეა ესე შეიქმნა, რომ თავიდან უბრალოდ ჩამოქონდა იმპორტით USB კაბელები, ჩვენი ბრენდს დაუბრენდეთ და ჩვენი სახელი. პირველი ქართული ბრენდის USB კაბელი გავხდით და ეს ძალიან მოგწონდა და ესე ყიდით. მოხმარებელსაც ძალიან მოსწონდა. მაგრამ Facebook-ზე მოდიოდა კომენტარები, რომ რა ქართული ბრენდია და თქვენ რა წარმოებით და კარგი თუ ესეა, მაშინ რა გვიშლის ხო რომ ჩვენ ვაწარმოებთ ხო პასუხისგაცემა დაიწყეთ Facebook-ზე აი უბრალოდ თან იპოვეთ ეს ძველი კომენტარები და იქვე დაერეფოთ ვაწარმოებთ არა უ ჩვენ ვაწარმოებთ ხო და აი მართლა ავიღე ვალდებულება თან ახლა მართლა მე იმის გამო კი არა რომ Facebook-ზე კომენტარები არა ხო უბრალოდ მაქვს სურვილი რომ ჩვენ ქვეყანაში მარტო სიტყვაზე არ ვიცი ტაქსის ბიზნესი და საშაურმე და რაღაც განვითარდეს ეკონომიკა და ნორმალური რაღაც წარმოება განვითარდეს ძალიან ხშირად ტექნოლოგიური თარაზა ტექნოლოგიურად იმ რომ ბევრ რაღაცას უყურებ და ფიქრობ რომ როგორ შეიძლება რომ შენ ვერ შეგეძლოს აი ამის გაკეთება უბრალოდ ამის სურვილი არ არსებობს მე ესე ვფიქრობ რომ არა სანდრო რა სახე რამდენი პროდუქცია გაქვთ ეგ არის საინტერესო მე USB დამტენი კაბელები გასაგებია ჩვენ თვითონ ამ ეტაპზე ვაწარმოებთ ხოლმე USB კაბელს და სხვა პროდუქტებს როგორიც არის powerbank-ი, ადაპტერი, ყურსასმენი, მანქანის სატენი, ძალიან მეორე პროდუქტი. ესენი ჯერჯერობით ჩამოგვაქვს და გეგმარის ისევ როგორც კაბელის წარმოება დაიწყეთ, იმათი წარმოებას დაიწყოთ. იმიტომ რომ იმდენი რაღაცა ვისწავლეთ უკვე წარმოების პროცესში. პლასმასის გადამუშავება, პლასმასისთვის ფორმის ნებისმიერი სახის ფორმის მიცემა. ტექნოლოგიურად ძალიან ბევრი კონტაქტი გავიჩინეთ, რაც კონტაქტი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომ უკვე ბევრად გაგვიმარტივდება ახალ-ახალი პროდუქტების გამოშვება, ვიდრე აი ეს პირველი იყო, მოკლედ. ხო, პირველი ყოველთვის რთულია. ზი რომელიც გავხსენე, ძალიან რთული იყო, ჩავედით ჩინეთში, იქ ესე რაღაცები შევარჩიეთ, ჩამოვიტანეთ ეს დანადგარები, არანაირ ინსტრუქცია არ ჩამოყვა უყურებ ამ დანადგარებს, ვერ ხვდები და უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო. დაუჯექი აი 24 საათი არ გამოდიოდი ქარხნიდან და საბოლოო ჯამში აი 50000 წარუმატებელ ცდას რო ჩაატარებ, ამ 50000-ის განმავლობაში იმდენად კარგად სწავლობ დანადგარს, რომ ხმაზე ცნობ უკვე სად რა ხდება, როგორ ხდება და პრაქტიკა და გამოცდილება აყვა. ერთ ჩვენ ერთ დღეს აი იმედი რო გამისრულდა, რომ სო აღარ გამომდის და ფულის დავკარგე და თავით შევირცხვინე, ღამე დავიძინე და ნუ დილასეცით ახალი ენერგიით, ავდექი და მეორე დღეს გავაკეთე. ერთად რა თქვი იყო, რომ იმედი გამისრულდა და მეორე დღეს გავაკეთე. ეს იმედგაცრუება ზოგჯერ ეხმარება ხოლმე ადამიანს რაღაცების გაკეთებას. ირაკლის მინდა შევეკითხო, პირველ რიგში მაინტერესებს ზოგადად, რა თქმა უნდა, ალბათ როგორც ყველა ქართული კომპანია ექსპორტზეც მე ფიქრობთ ალბათ, რომ საქართველოსთან გავიდეს ეს პროდუქცია რაღაც დროის მერე, იმდენი დაწარმოოთ და ასევე ვიცი რომ კიდე სხვა ძალიან საინტერესო კამპანია გაქვთ ბოთლებთან დაკავშირებით. ბოთლი ყლაპია აპარატზე ვარ გადარეული. შეგდა უკვე ვიცოდი ამის შესახებ სანამ პირველში გამარჯობა. მოგესალმებით. ბოთლი ყლაპი აპარატზე სანდრო ისაუბრებს, უკეთესი იქნება სანდროს პროექტი და სანდროს იდეა. რაც შეეხება USB კაბელების ექსპორტზე გატანას, მოდი ესე ვთქვა, რომ ჯერ კიდევ საქართველოს ბაზარი ასათვისებელია, რა. იქიდან გამომდინარე, რომ ჩინეთი ყავს კონკურენტი და იცით რამ ხელა წარმოება აქვს და გიგანტები არიან და საერთოდ იმდენი სახის კაბელი შემოდის ქვეყანაში, რომ ძალიან ძნელია მათ კონკურენცია გაუწიო. და უკვე ვცდილობთ ჩვენ თითქმის მთელ საქართველოში იყიდება უკვე ჩვენი კაბელები, უბრალოდ აი რამოდენიმე ისეთი პუნქტია უბნის მაღაზიებში. ან ჩვენი მიდგომა იყო ის, რომ მომხმარებელი აღარ წასულიყო და უშუალოდ პირობითად ბაზრობაზე რომ USB კაბელი ეყიდა მიწისქვეშა გადასასვლელში.
Și vede supermarket, ce înseamnă nahlo, socamova, USB cabel, este tip producte, roi, rodi, dacci, deba, arici. Ucepci, deba, da, și arăți ahui de ing zauro, da, mi-a zis, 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 mi-a ჩვენ საქმეში ესე რო თქვა, ჩვენი პროდუქტის ხარისხში, ცნობადობაში და თვითონაც იყო. მოთხოვნა გაქვს მომხმარებელიც თქვა. მაგას გვეუბნებიან ახლა შეხვედრაზე, რომ თვითონ მომხმარებელი კითხულობს თქვენ პროდუქტს. რა თქმა უნდა ეს უკვე აინტერესებს. ესე იგი მოთხოვნა გაქვს და უკვე წარმატებული. იმიტომ რომ მე გადაცემამდეც გითხარით, მანდ ახლა USB კაბელების შედარება ცოტას ანუ არავინ ესე არ ადარებს რა, ნუ როდესაც ტყიდულობ, რა მანდ უფრო სხვა რაღაც არის, ის რომ ქართული არის ძალიან კარგია მომხმარებელს, ან მე მაგან დამიჭი რა ასე ვთქვათ, ქართული ვარ და მეორე ის რომ გადამუშავებული მასალებისგან კეთდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კაბელის ყიდვისას რომ რაღაცნაირად ეხმარები ეკოლოგიას უკვე კარგია ეგ და მესამე ვიცი რომ ძალიან კარგი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა გაქვთ და ძალიან სწორი რეგულირების კომპანიაა იმიტომ რომ აი ამ ველოსიპედზე მე გადავალ და აქ წერია პირდაპირ რომ ტენე ქართული ენერგია ტენე უკრაინისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს კომპანია ესე ღია და სწორ პოზიციას აფიქსირებს და ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი მთავარი რატომაც ისინი უკვე პასუხობენ თქვენ ზარებს ხოდეთ მე ისევ უნდა დაუბრუნდე ამ ბოთლი ყლაპი აპარას და ეხა უცბად აი ჩემ თავში დაატრიალ და რაღაცა არაჩვეულებრივი რეკლამის იდეა მომივიდა თავში რომ ჩადიხარ მაღაზიაში კაბელის საყიდლად და ყიდულობ მინერალურ წყალს პლასმასის ბოთლში მე გამოდიხარ იქიდან ამას აგდებ და ეს ყველაფერი ისევ აკეთებს მე ამ კაბელს მთელი ის დავხატე ძალიან საინტერესოა ეკონომიკა და მოგიდგა თვალწინ ხო ეს აპარატი იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ სულ არის პრობლემა სად წავიღოთ ეს პლასტიკატის ჭურჭელი რომელიც ძალიან შემაწუხებელი არის და ასევე სუდია ბუნების. სუდია ბუნების ასევე და ასევე მე მაგალითად სახში მაგ n რაოდენობის ელემენტები რომელიც ვიცი რომ არ უნდა გადავაგდო ნაგავში მაგრამ საწავიღო არ ვიცი და ამიტომ მაქვს კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის ჩვენ ვიწყებთ ახალ პროექტს და ჩვენ დავიწყებთ ელემენტების ჩაბარებასაც და ამ რომ მოგვიტანთ ერთ ძალ ელემენტს ამ ელემენტის სანაცვლოდ დაგარიცხავთ 20 თეთრს 20 ვირტუალურ თეთრს ელემენტი ზოგადად ძალიან მაუნია თუ მოხტანია ბაქში მას შეუძლია 400 ლიტრა წყალი დააბინძუროს ტოქსიკური ნივთიერება ამიტომ არ უნდა მოვახვედროთ ნიადაგში საწავიღოთ უნდა მოგვიტანოთ სიტყვაზე მომავალში ჩვენ ანუ პლასმასის კვერცხის კონტეინერები საჭმის კონტეინერები პლასტიკატი ყველანაირი პლასმასა ნებისმიერი სახის და ამ ყველაფერში ჩვენ დაგარიცხავთ ქულებს რომელიც დაგერიცხება თქვენ პირად ოთახში და მერე ამ ქულებით შეძლებთ გააკეთოთ რაღაცა შენაძენები ისევ ჩვენთან მართალია მაგრამ ამ ყველაფრის ორგანიზებას ჩვენ ვაკეთებთ ბევრი არის ადამიანი თქვენსავით რომელსაც აღელვებს სად წაიღოს და მათთვის ჩვენ ესე თქვა გამოსავალს პოულობთ ესე თქვა სად უნდა წაიღო უნდა ჩაგვაბარონ ჩვენ ჩვენ თავისთავად მას რეციკლირებას გა კეთებთ გადამუშავებას. სანაცვლოდ კიდევ მოტივაციას ვაძლევს მათ ვის ვინც არ აგროვებს ან ვისაც არ აღელვებს, რომ აი მიიღებთ დამატებით ესე ვთქვათ ბენეფიტი ბჭალებში, უნდა ახსენოს თქვა, რომ გარემოზე თუ იზრუნებთ რა. აი ესეთი პროექტი გვაქვს. გაინტერესებდათ მასზე აპარატთან დაკავშირებით. ესე იგი, იტალიაში ვიყავი რა რამდენიმე თვის წინ, აი წარმოუდგენელ ძალიან დიდ მაღალტექნოლოგიურ გამოფენაზე, რომელიც არ ვიცი, აი იმდენი პავილიონი იყო, რომ ვერ აღიხსერთ. წარმოდგენილი იყო ყველა სახის, მოკლედ ძალიან დიდ ძლიერი ქვეყანა ყოფილა იტალია იქ დორწმუნდი, ყველანაირი სახის ტექნოლოგიური სიახლე და იქ ნახე ეს ზუსტად ხალხურ ენაზე რო ვთქვა ბოთლი ყლაპი უფრო მარტივი გასაგები reverse vending ანუ უკუ ვენდინგ აპარატი არ გიგდებს შენაგდებ ხო ანუ ბოთლს ჩააგდებ შტრიხკოს ამოიკითხავს როდინდელია რა ბოთლი არის რომელი წარმოებლის არის გადააგდებს დაჭლიტავს და იმას იზამს შეინახავს და სანაცვლოდ დაგარიცხავს ქულებს ზუსტად აქედან წამოვიდა ეს იდეა გადავწყვიტე საქართველოს ჩამომეტანა ეს აპარატი რო ჩამოვედი საქართველოში მივხვდი რომ ის ძალიან ძვირად აკეთებენ და საქართველოში არსებობს კომპანია Edison Tech Solution-ი რომელსაც შეუძლია ამის გაკეთება ანალოგიური აპარატი ბევრად უფრო იაფად და ეხლა უკვე გავიწყეთ კოლაბორაცია Edison-თან ერთად. შეკვეთილი არის ნაწილები ჩამოვა მალე ჩინეთიდან და შევქმნით მალე პირველ ქართულ უკუ ვენდინგ აპარატს, რომელიც ჩაიბარებს
dagarit scaus culeps, plasmas dașnit, as da kutsmacevs, tonukis kilas dașnit, as da kutsmacevs, da. Ani, ce este ceva ce ar avea ceamotanili, este ceamotanili. Amas da, ca elementul funcția s-o cones, tanka i kneboda. Iko patara. Marto elementul cu ce dânda plasmas, atunci sa imaxi ispergleși, tonukis kilas s-o kneboda, tonukis kilas s-o kneboda, tonukis kilas s-o kneboda, tonukis kilas s-o kneboda, Coelam care în arceni romelit nu are este oxigur de avinzură. Dar romelit problema are suere reva sa halte poda unșno aneseriz, erzo sectoriz, businessis, chartul oba am cu tot ce nu bine bise amagle bășita, ragat sunt sires și tanașit. Virat sunt șeile bat concerti mers cali ver moitans. Moitans, au ușile bat moitans. Virat sunt șeile bat cu asro, erti aguri unda dai. N-am duilat, te este italian. Mi-au ținut prin daro, es. Lamazic, cu bilobat, ca autestot, timitoro. Autestot, am tot bilobat. Am tot copilul baze. Aparahteba. Lamazic iaris. Argula parakea. Am tot copilul. Poți acolo, paralel, tam. Tam vila parakea. Mereu vorbesc de piesaris. Electroenergie. Gada că te bulise, se uzile, date nos. Velo trenajori, gada va catet, velo generator. Atâta, rodis am o idee, si de aro, rodis as ucrainis, cala kebis. Tabum va da itro. Da, da, itro, date nos. Da, ikit ers zustat randomen simas gamoemushaos. Tan vardzishia da tan sakme ketsdeba. Rodesats Ukrainis khalkebis dabumo daiqo da chabneles teli Ukraina, zalyan mishnovani ari samokhalako sazogadoebis pozitsiis mkapio dafiksireba. Samtsukharot chveni kveqnian es signalebi ar midis da zan didi suruli mak ro ukrainelo khalkma itsodes ro chven mat gverdit vart qvelanairat da shezlebis dagvarat. Amiton gadoqvitet ro shegvekna eseti velo generatori, uprostorat axali velosipedi ar gamogvegenoinebin, anu velotrenajori agvego da dagveqenebin ai kvemot khedavt aluminisgan gamocharkhuli CNC danadgarze. Nazils, ishchavi burti ro aris, is aris kheli savarjisho espanderi realurat, romelis trialebs. Kho, da is mere bijuri zravi dgas ikitkhares, gamoimushavs elektroenergias da ager zemot amodis da iteneba. Dinamosavit aris. Dinamoa ki. Are da chemtvis zalyan gulis amachuqebelia tene kartuli energiit, ragatsa. Da rato rai gulis khmeba tene kartuli energiit. Chven gvoaqet aktsia performansi, romlosats ekha male 29 ianuars gurshi tsavigebt da movaqot. Ro ai esegi davtenit power bankebs, dajdebian kartvelebi amaze 5-10 tsutis ganmavlobashi daatrialeben, daiteneba power bankebi. Ukraina chabnelebulia, kho, chveni kartuli energiit დამუხტულ power bankებს გაუგზავნით უკრაინელებს, რომელსაც შეიძლება 1-2 დღე დენიარ აქვს ტელეფონი გათიშული აქვს და ინფორმაციულ ვაკუუმშია, შეერთებს დატენის ჩვენი ენერგიით, ესე და ისე, არ ვიცი, ინფორმაციას მიიღებს და ნუ იმერე იმ power bankს და კიდე გამოიყენებს და შეიძლება გენერატორზე დატენის. რამდენი ცალი არსებობს ესეთი ველოსიპედი? ჯერჯერობით ერთი. ჯერჯერობით არის ერთი, მაგრამ ეს ველოსიპედიც გვინდა გაუგზავნოთ უკრაინას, რომ ეს სიტყვაზე აი ბომბ საფარში, როდესაც არიან და შეფარებულების საერო განგაშის დროს იქ არ ვიცი შეიძლება დენი არ არის სიბნელე არის ხა ამას შეუძლია 15 ლედ ნატურის განათება თითო ადამიანმა თან სიცივეა თავისთავად ხო ძალიან ხა უკრაინაში თან გაწფება თან ჯართულობა თან განათება სიტყვაზე ის თავშესაფარი თავშესაფარი და ეს მოკლე საჩუქრად გვინდა რომ გაუგზავნოთ და თუ მერე დაინტერესება იქნება უფრო მასიურად და სერიოზულადაც გავაკეთებ თავისუფლად და დაგაბრუნდა და თან ადრენალინია ხო დაждები და უკრაინის ამა ინტერესებს იცით ძალიან დიდი მადლობა ეს თანხებთან არის დაკავშირებული ბევრის გაკეთება ალბათ რთულია თქვენთვის მე რასაც უყურებ ტექნოლოგიურად არც ის რთული ამბავი არის არა ძალიან მარტივი ძალიან მარტივი არის. ესე იგი, თვითონ ეს ველოტრენაჟორი 750 ლარად ვიყიდეთ. აი ამ ნაწილის დეველოპმენტი ქვია, შემუშავება, დახაზვა სპეციალურ ინჟინერულ პროგრამაში, აწყობა, სპეციალისტის მუშაობა, იდეა და ასე შემდეგ. ეგ ერთხელ ხდება. ეს ერთხელ ხდება, ხო და ნუ ძალიან ძვირი არ დაგვიჯდა. ბატონმა ნიკა ალავიძემ გაგვიკეთა ეს, რო გითხრათ, ავედით დაახლოებით 2500 ლარზე, მაგრამ თუ წარმოებაზე გადავედით, სერიულ წარმოებაზე, იქ უკვე კომპონენტებს დიდი რაოდენობით ყიდულობ და ძალიან ძვირი შეიძლება არ გამოგვივიდეს. შეიძლება ვინმე დაინტერესდეს, შეიძლება სხვილი ქართული კომპანია CSR მიმართულებიდან გამომდინარე დაინტერესდეს და სიტყვაზე 100 ცალი გაუგზავნოთ ესეთი ველოსიპედი. ხა ტენე 100 ცალს ვერ გაუგზავნოს, ტენე შეიძლება ერთი გაგზავნოს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ და ყოველთვის ის
ერთი აგური, რაც თქვენ ახსენეთ, ყოველთვის აი ამ ერთი აგური საბოლოო ჯამში ქმნის ხოლმე იმას, რაც ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ეს ქვეყანა თქვენაირი ადამიანები, რაც უფრო ბევრი იქნებიან, უფრო წარმატებული და უფრო კარგ მდგომარეობაში იქნება, ასე ვთქვა. დიდი მადლობა. Ძალიან მადლობა, გისურვოთ და ძალიან მიხარია, რომ ქართული წარმოება, როგორც თავიდან ვახსენეთ, რომ მხოლოდ რაღაცა საჭმო სასმელზე არა და უფრო ტექნოლოგიური და უფრო რაღაცა Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.